მოვითხოვთ ვიცემერის პოსტზე მამულიშვილთა საგვარეულო კავშირის თავმჯდომარის ნიაზ ბოლქვაძის დანიშვნას. ამ სახელწოდებით დღეს ქართული ოცნების აქტივისტების ნაწილი ბათუმის მერიასთან შეიკრიბა. მათ ვიცემერის ორ ვაკანტურ თანამდებობაზე კანდიდატების კონკურს გარეშე დანიშვნა გააპროტესტეს. აქციის მონაწილეები თვლიან, რომ აჭარაში საკადრო პოლიტიკა კვლავ პლანური პრინციპით ხორციელდება და თანამდებობებზე ქართული ოცნების აქტივისტებს არ ნიშნავენ. ოთხი ზღირსეული შვილია. ეს კაცი ყველაფერს აკეთებს, რომ ჩვენთან იყოს წესრიგი. მინდა რომ ეს კაცი იყოს, მე არ დანარჩენის წინამდე არავისი არა ვარ, ყველა ღირსეული კანდიდატურაა, მაგრამ ჩვენ გვინდა ნიაზი. იმიტომ რომ ერის კაცია. წესიერი კაცი. ჩვენ დაპირებულები იყვნენ, როგორც ვიცი ჩვენზე, რომ უნდა ყოფილიყვნენ და რატომ არა ვერ გეტყვი. ამის გასარკვევად ვართ ახლა მოსულები. არის რესპუბლიკელი, ერთი ქართული ოცნების რომელიმე დამისახელეთ რომ სადმე არის. ქართული ოცნების იგი. ეს ყველა რესპუბლიკელი მივესალმები, კი ბატონო, ვიყო. მაგრამ აგი ხომ უნდა იყოს ჩვენ ხმა მივეცით ბატონ ბიძინა ივანიშვილს. არა მურმანა დუმბაძე. ხომ ისი? და მურმანა დუმბაძე თუ არის ახლა მურმანსკი დაერქვა ბათუმს. ბათუმს ქვია მურმანსკი. დღეს მურმანსკი უძახია ბათუმს. როგორ შეიძლება ასეთი რამე? აზრის იგნორირება ხდება. ხალხის აზრი არ არის გათვალისწინებული. როგორ ჩანს, ალბათ ისე ძველებურად კლანური სისტემით ხდება საკადრო პოლიტიკის შერჩევა, ალბათ როგორ ჩანს, დღევანდელი ფაქტი ამას მოწმობს. ამ ნახავ ჯერ არ ვიცი ჩვენ. მერიასთან შეკრებილებს დღეს ბათუმის მერი ჯემალ ანანიძე შეხვდა. მერმა აღნიშნა, რომ კონკურსი ვიცემერის თანამდებობაზე მას შემდეგ გამოცხადდება, რაც საკრებულო შესაბამის გადაწყვეტილებას მიიღებს. მისივე განმარტებით რამდენიმე დღის წინ ვიცემერის დროებითი მოვალეობის შემსრულებლებად ზურაბ პატარაია და რუსლან ქორიძე დაინიშნენ და გამოცხადებულ კონკურსში სხვა კანდიდატებთან ერთად მიიღებენ მონაწილეობას. ბათუმის მერის განცხადებით ვიცემერის თანამდებობაზე დროებითი მოვალეობის შემსრულებლების დანიშვნა კონკურსამდე სავალდებულო იყო, რადგან ირწმუნება, რომ მიმდინარე და მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტებს კურირებას მარტო ვერ გაუწევდა. ჯემალ ანანიძე ასევე უარყოფს ვიცემერების პარტიული ნიშნით დანიშვნის ფაქტს. ატესტაციის ჩატარებაზე და შემდგომ კონკურსის გამოცხადებაზე ეს დრო გაიწელებოდა 2-3 თვე და ბუნებრივია უკვე დაგვიანებული იქნებოდა 3 თვის შემდეგ ჩვენ უნდა გქონდეს სრული საბოლოო ბიუჯეტის პროექტი და გამომდინარე აქედან მხოლოდ მერი ვერ შეძლებდა ყველა იმ სფეროს კურატორობას, კოორდინირებას. პრივილეგიები ასეთი არ ექნებათ, კონკურსში არა, რომ დავშვათ თუ იმეს ანალოგიური მუშაობის სტაჟი აქვს, მას ჰქონდეს პრივილეგია, თუმცა კონკურსში იქნება, რომ რაღაც გარკვეულ თანამდებობაზე მუშაობის სტაჟი უნდა ჰქონდეს. ბათუმის მერი ნიაზ ბოლქვაძეს თვითმმართველობაში სხვა თანამდებობაზე დასაქმებასაც დაჰპირდა, რასაც იგი არ დათანხმდა. მისი თქმით, ხალხმა იგი ვიცემერის პოსტზე წარადგინა.